როდესაც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებიდან ქსურთ ინფორმაციის მიღება, რა რეალობა ხდება? მერია იქნება ეს, იქნება საკრებულო, თუ ნებისმიერი სამთავრობო დაწესებულება, აუცილებლად უნდა იყოს თარჯიმანი. მე მინდა რომ თავისუფალი ვიყო და არ მჭირდებოდეს მუდმივად თარჯიმანი მოვიყვანო. თავისუფალ დროს რამდენად ახერხებთ მუზეუმებში, კინოში, თეატრში გამოსვლას? მაგალითად, როდესაც მე და ჩემი ქმარი, რომელიც არ არის ასე სვენად აქვეითებული, გვინდა რომ რაღაცა გამოფენა ვნახოთ, კინოში წავიდეთ, როგორ ხო? აი ეს ასე დროსაც ხო თარჯიმანს ვერ გამოვიძახებთ, ეს ხო ძალიან უხერხულია. რაც შეეხება განათლებას, რამდენად ხელმისაწვდომია? ბავშვი, თუ ბავშვი დაიბადება სვენად აქვეითებული, ჩვეულებრივ მოსაუფრებ ბავშვებთან ერთად არის ეს ბავშვი. ანუ ასერთოდ არ მიყავს ბავშვი, სახლში იზრდება ეს ბავშვი, სანამ სკოლის ასაკს მიაღწევს. საქართველოში არსებობს მხოლოდ ორი სკოლა, სადაც აი მთლიანად განათლების მიღება არის აწყობილი ჟესტურ ენაზე, ძალიან რთული ამსის შორეზე, აი მშობელმა წაიყვანოს. რაც შეეხება შემდეგ ეტაპს, პროფესიულ სასწავლებელს, მაგალითად ბათუმში არსებობს ესე პროფესიულ სასწავლებელი ლექსი, სადაც აი არის თარჯიმანი რეალურად და სადაც შეიძლება რომ ეს მომსახურება თარჯიმნის მიიღო. რაც ეხება უმაღლეს სასწავლებელს, უნივერსიტეტს, მე არ მაქვს ინფორმაცია რომ სადმე იყოს თარჯიმანი. რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც სხვადასხვა სამედიცინო მომსახურების მიღება გსურთ? მაგალითად ცნობის აღება გინდა, ვერ მოახერხებ, იმიტომ რომ კომუნიკაცია სჭირდება. აქ ადგილზე მსგავსი მომსახურება არ გვაქვს. მე მინდა რომ აქ ადგილზე იყოს თარჯიმანი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ მე როდესაც მსგავსი მაგ შემთხვევაში რომ 2-3 საათი მჭირდება რომ რაღაცა მომსახურება მივიღო, აი შეიძლება დაკავებული იყოს თარჯიმანი. მინდა რომ ეს პასუხისმგებელი პირები ვინც არიან, ის იქნება დირექტორი, ამ აიღოს ის პასუხისმგებელი რომ აქ ადგილზე გადამზადდა და ის დაბრკოლება არ იყოს. რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს, როდესაც გჭირდებათ კომუნიკაცია, ამ შემთხვევაში რა ხერხს მიმართავთ? მაგალითად თუ არის ავტობუსში შემთხვევა რომ მაგალითად ბარათი არ მუშაობს და ამის გამო ან კონტროლიორმა ჯარიმა უნდა დამიწეროს რაღაცა, ასეთ დროს ძალიან რთულია კომუნიკაცია. თუ რაღაც აი უფრო სერიოზულ რაღაცაში გადაიზრდება, აუცილებლად მიყვავს თარჯიმნები და აი მათი დახმარებით ვარკვევთ რა ხდება და აი დეტალურად რატო დამიწერე ჯარიმა ან რაღაცა, აი მსგავსი ფაქტების გასარკვევად უკვე თარჯიმნები მიყავთ. როგორც ტაქსებთან, როგორც ესე წერთ, აი სადმი სამართი, სპეციალურ დროულ ან ტელეფონის ნომრებს ვაძლევთ, სადაც მიმდივართ ან ვისთანაც მიმდივართ, იმათ და უკავშირდებიართ. იმათ როგორც ეს GPS-ის ინტერნეტ პროგრამა აქვთ, რომელიც აი პირდაპირ აჩვენებს, სადაც როცა აი წერეთ კომუნიკაციით ვეუბნებით, მარტივად ხდებიან. ჩვენ სურვილი გვაქვს რომ ვიყოთ დამოუკიდებლები, დამოუკიდებლად შეგვეძლოს კომუნიკაცია. ამისთვის ძალიან დიდი როლი ეკისრება სახელმწიფოს. სახელმწიფოსგან უნდა დაიწყოს ზრუნვა ჟესტური ენის პოპულარიზაციის, ანუ თარჯიმნების გარეშე, იქ ადგილზე ყავდეთ საკუთარი თარჯიმნები და ჩვენ არ დაგჭირდეს მიყვანა თარჯიმნების. სვენ დაქვეითებულ ადამიანები ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო აქტიურებიც იყვნენ, რომ მათ და დამოუკიდებლად შეძლონ პრობლემის მოგვარება. მინდა რომ აი ჩემს ირგვლივ გარემო იყოს ადაპტირებული.